სანდრო მამუკელაშვილი საქართველოს კალათბურთელთა ნაკრებს სლოვენიაში შეუერთდა. ნბ-ის რეგულაციების თანახმად მას ეროვნულ გუნდთან ვარჯიშის დაწყება მხოლოდ 4 აგვისტოდან შეუძლია, თუმცა ის სლოვენიაში რამდენიმე დღით ადრე ჩავიდა და გუნდ შეუერთდა. ილიას ზუროსის ხელმძღვანელობით ნაკრები ქალაქ როგლაში ემზადება, რის შემდეგაც ბუდაპეშტში გადაინაცვლებს და უნგრეთის ნაკრებთან ორ საკონტროლო შეხვედრას გამართავს. 24 აგვისტოს კი ქართველი კალათბურთელები მსოფლიოს 2023 წლის ჩემპიონატის მეორე შესარჩევ ეტაპს თბილისში ნიდერლანდის ნაკრებთან ქრებთან თამაშით იწყებენ. შემოვერთი ახლა ნაკრებს როგლაში, ჩამოვედი შემთხვევასთან ერთად, რადგან რეგულაციების მიხედვით 4 აგვისტომდე ნაკრებთან ერთად ვარჯიში არ შემიძლია, მაგრამ ძალიან მინდა დააკოპნა ბიჭებთან ერთად, რომ ენახა რას გადიან, რას სწავლობენ, რომ მათთან ერთად ყოფილიყავით და მხარში დავდგარიყავით.